მეგობრებო, მე ხალხი მიდგა გვერდზე, ძალიან მაგარი საზოგადოება. არაერთხელ გადაიგზავნა საჩივარი ჩემი ტყუილი დარეპორტებების გამო და ვიდეოში განხილვა მოხდა, რომ ჩემთან ტიკტოკის დარღვევები არ გამოჩნდა. ამიტომ მე ბლოკი მოხსნილი მაქვს, მაგრამ ლაივს არ ავთავ. კიდევ მივმართავთ თხოვნით, წერტილების გარშ ხალხი უკვე იბლოკება. იქ ვაკოს ემუქრებიან, იქ სხვა სტრიმერებსაც ემუქრებიან, რომ უნდა დაარეპორტონ. ესენი ვინ არიან, რომ ტიკტოკიდან ხალხი არეპორტონ არასამართლებრივად. ამიტომ კიდე გეუბნებით, მე ბლოკი მოხსნილი მაქვს. რამდენჯერაც დამბლოკავთ, მილიონჯერ აღვდგები და მილიონჯერ ვიქნები ლაივში. მყავს ბევრი საზოგადოება, გითხარით. მით უმეტეს კიდე ჩინეთი, ამერიკა ფეხზე მიდგა. თქვენ როგორც გინდა იფიქრეთ, სახელმწიფო მიცავს, საქართველო მიცავს, კახეთი მიცავს ამიტომ დამარეპორტებთ მილიონჯერ ქეთი ეგიდუნაშვილი იქნება ლაივში. და უკან მიყვებიან სხვები. ხალხი რეპორტდება, სტრიმერებო, ძალიან მიყვარხართ, ჩემი მეგობრები ხართ, ყველაზე გული შემტკივა. აუცილებლად უნდა ეს მარაზი დასრულდეს და წერტილების ლაივში უნდა რაღაცა დიალოგი შედგეს და აუცილებლად უნდა ამ ადამიანებს წვდომა გაუკეთოთ, რომ მაგათით არ ისაზღვრება ტიკტოკი და არის ხალხი, არის სამართლიანობა, არის პირველ რიგში უფალი, მოსამართლე ქრისტე ღმერთი, რომელიც გაშლის ის ადამიანებს. ამიტომ ნუ გაბოროტდებიან ძალიან, ყველას ვეუბნებით და მთელი შეუვარდა უკვე საზოგადოება, ასევე ვიძახი მარიანაზეც, მარიანასაც ემუქრებიან და არეპორტებენ, სულხანი დაარეპორტეს, მაფია დაარეპორტეს და მიყვებიან დანარჩენები და ვაკოსაც ემუქრებიან. მე არავის ცუდი არ მინდა. კიდე გითხარით, ქეთი ეგიდუნაშვილი იყო სტრიმერი, ქეთი ეგიდუნაშვილი იყო მსოფლიო რეკორდსმენი ტიკტოკში, სოციალურ ქსელებში, ყოველთვის იყო ძალიან პოპულარული ადამიანი და არის კიდევ და დარჩება ბოლომდე თავისი სამართლიანობით. ყველამ თქვენი ჭუჭყი და თქვენი ცოდვები თქვენ ჩამოირეცხეთ, თუნდაც სიტყვებით, რომ ერთმანეთს ქალების შეურაცხყოფას აყენებთ, მანდილოსნები ბილწ-სიტყვაობას ახმარობთ, ლანძღავთ, ათრევთ. ქეთი ეგიდუნაშვილი არასდროს უწმაწურ სიტყვებს არ იყენებს და ლაივი მიყვარს ყოველთვის პოზიტივით, სიყვარული და ხალხი იმიტომ უდგა გვერდზე. და კიდე გეუბნებით, ეს ყველაფერი მთავარი ძალა არის, ყველაზე დიდი ძალა ხალხის ძალა, რომელმაც შეიყვარა ქეთი ეგიდუნაშვილის სიმღერები, ცეკვები და პოზიტივი. ვერ გამაქრობთ, გეუბნებით. ჯობია ისევ თავები დახაროთ და ყველაფერზე დაბროზე წახვიდეთ და მისცეთ საშუალება სტრიმერებს, რომ გააგრძელონ თავიანთი ლაივები. ეგ უკვე თქვენი სიბოროტეა ხალხს რომ არეპორტებთ. მარტო მე კი არ მარეპორტებდით, უკვე სხვა სტრიმერებზე გადადიხართ და იქნება.